1731 წელი იდგა და ამიერკავკასიაში პირველობისთვის იბრძოდა ქართლ-კახეთი. სანამ ერეკლეს შორეულ ქვეყნებში აშვებულ ლომში არქმევდნენ, გამარჯვებებთან ერთად დამარცხებაც ჰქონდა ნაწვნები. და ასე ერთ გაბმულ სისხლის ყურაში ქმნიდნენ ადამიანები იმ სახელმწიფოს, რომელსაც ერეკლეს საქართველო ერქვა. Ამდე რა ვერ გაკერე შე დალოცილა. ზოდაც დავადო ზოდაც. ამდენმა კაცმა გამოაღწია. უწეს რიგოთ მიმოიფანტა ლაშკარი მეფეო. ვისაც ცხენი შერჩა, დაცობა შეეძლო. Рад მოვიდა ალაზანზე. ლეგებმა ბევრი დაგვიხოცეს. ბევრიც დაგვეხჭა. შენ რომ არ გემარჯვა, პაპა. ახლა აჯი ჩალავის ხელში ვიქნებოდი, ორკილებ დადებული. მე რა მეფეო, იმ გლეხს რომ არ მოერთმია ცხენი ალაზანზე. თვითონ გადარჩა თუ იცი. ერთხეულია, ჩემმა აზნაურებმა მოიყვანეს. ვინ არის? მაჩხაანელი გლეხია, დათუნა, ბოსტაშვილი. ვინდი მოიყვანე? ისიხა ანდრონიკა ანტიო შენი ჯირიმე ზეცხლთან მოიწე გათბი მიდი მიდი რა პირი დაგიფჩენია მიდი რა დამომგვარა ცხენი ალაზანს თავს რა და რუშული. мама ჩემი ისე მოკდა. იმედიც კი ვერ წაიღო საიქიოს. შენ აგვაღებინე ხმალი ხელში ჩემო ბატონო. მე რა? მე შეგესწარ უცხენო დარჩენილ სტორემა. სხვა ცეგრე მოიქცეოდა. შენ გუთნის დედად გაჩენილი არა ხარ ბოსტაშვილი. აზნაურობა მიგოძებია. მიწა მამულით. საშვილიშვილად. დღეის ამასიქით გვერდიდან არ მომცილდე. და მოგაყრევინე ბაჯი ჩალავის ჯორს. თუ ყოფილვარ ერეკლე.
ორი სარდალი. არო არ გაუმში, papa. თეიმურას უნდა შევასმინო როგორმე. ხმალი მე დამითმოს. ამასიკით. ომიჩემია. Как дзеле საქართველოს ისტორია?